Բիզնեսմենը Մամուկա Խազարაძեն պրոկուրատուրიდან გამოსვლის შემდეგ განაცხადა, რომ მისი და პატრი ჯაფარიძეს 5 წუთიანმა დაბარებამ პროკურატურაში 8%-ით დააზარალა TBC ბანკის აქციები. ეს არის გაგრძელება ამ ორკესტრის, რომელსაც ძალიან ცუდი დირიჟორები ყავს, მინდა პირდაპირ გითხრათ, და ძალიან ცუდი მუსიკოსები. მე მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ბრიფინგი არის ზუსტად გამეორება იმ წინა ორი ბრიფინგისა, რომელმაც იანვარ-თებერვალში გამოიწია ჩვენი აქციონერების ლონდონში 200 მილიონი დოლარი დაზარალება დღევანდელი ბრიფინგის. მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ აქ 5 წუთით მოსულიყავით და რაღაც ქაღალდები გადმოეცათ ჩვენი ადვოკატებისთვის, 8%-ით დააგდეს TBC ბანკის აქციები და ისევ დააზარალეს რამოდენიმე 10 მილიონი ჩვენი ინვესტორები. ეს არის პირდაპირ მიზანმიმართული ქმედება, მაგათ გონეთ ხაზარაძე და ბადრ ჯაფარიძე დააზარალეს, რომელიც არიან ესე ვთქვათ მინორიტარი აქციონერები TBC ბანკში. ისინი აზარალებენ საქართველოს საინვესტიციო კლიმატს, ეუბნებიან ინვესტორებს, რომ თქვენ აქ უსაფრთხოდ არ ახართ. ცნობისათვის TBC ბანკის აქციები ლონდონის საფონდო ბირჟაზე 2014 წლიდან იმაჭრება. შეგახსენებთ, რომ გენერალურმა პროკურატურამ TBC ბანკის დამფუძნებლებს მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს ბრალი უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის, ანუ ფულის გათეთრების ბრალდებით წარუდგინა.